რაც დავწერე ესა. მოგესალმებით მეგობრებო, ზამთარი იწურება. მართალია გეგონება ახლა იწყება, მაგრამ მაინც გაზაფხული მოდის. მალე მარტია და მარტში დიდი ფეხბურთი გველოდება. სომხეთის ნაკრებთან მნიშვნელოვანი მატჩი გვაქვს, რომელიც დინამო არენაზე გაიმართება. ანუ ბილეთების ყიდვის შანსი გაორმაგდა. ლოკომოტივზე როცა ტარდებოდა, მაშინ თუ ვიყავით ონლაინ რიგში მე-10000-ზე, ახლა ვიქნებით მე-20000-ზე. ეს ორჯერ დიდი სტადიონი და ამიტომ ჩემო ძვირფასებო. არა, მართლა გამარტივდა ბილეთების ყიდვა ქართველ გადამყიდველებს, სომეხი გადამყიდველები შემატნენ და ამით. კარგია, გულშემატკივრებს გაუმართლათ, განსაკუთრებით გაუმართლათ ავლაბრელ სომხებს, რადგან ორივე თამაში სახლში აქვთ. ამ დაპირისპირებას უკვე დაარქვეს მიმინო დერბი, ანუ ვალიკო მიზანდარი რუბიკ ხაჩიკიანის წინააღმდეგ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი სომეხი ძმები მსოფლიო ჩემპიონატზე ტელევიზორებიდან მოგვადევნებენ თვალყურს. ანუ მუსიკალურად რომ აგიხსნათ, სომხეთის ნაკრები ამ სიმღერით ჩამოვა. და ნა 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 და. კარგი ხარ? ჩვენიერი და როგორ წავა? ამ წუთში მოგახსენებთ ჩვენი ბიჭები როგორი სიმღერით გაუშვებენ. არა ბაი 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 არა ბაი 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 არა ბაი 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 არა ბაი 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 ბაი. თქვენ პირებს შაქარი ჩემო ბიჭებო, ჩვენიერი. ყველა ძალიან გვინდა რომ მსოფლიოზე გავიდეთ და მერე ახალი სიმღერები დაიწეროს. ერთი სიმღერა თქვენზე იქნება ბიჭებო. აბა არ მოდუნდეთ, რადგან ჩვენ შოუში დოლგარმონზე უკრავს და ამჯერად საფეხბურთო განწყობაზე ზრუნავს ნაკრების ქომაგი ქსოვრელები და უბილეთო გიორგი შოშიტაშვილი. აბა, კარგი ხარ. ასეთი მატჩის წინ მნიშვნელოვანია თუ როგორ ფორმაში იქნება ჩვენი ლიდერი ხვიჩა კვარაცხელია, რომელიც პარიზში კარგად ათამაშდა, ლიგაზეც გოლი გაიტანა და ლიონთან ასისტიც მიითვალა. ხოლო ლიონიდან მიქა უტაძემაც ასისტი გააკეთა. თამაშის წინ ბიჭები ერთმანეთს მიესადნენ. მუჭო ეგ ჟორჟიო? კვარამ კითხა და კომსი კომსა ჩემო ყვაღაო. ჟორჟმა უპასუხა. მიხარია რომ კვარა კარგ ფორმაშია. იმადგან საყურადღებოა მხითარიანი როგორ ფორმაში იქნება. თუმცა კვარა თუ იქნება ისეთ ფორმაში, როგორიც გვინდა რომ იყოს, მხითარიანი როგორც უნდა ისეთ ფორმაში იყოს ჩემო ბატონო. მართალი ხარ ჩემო პაატა, მართლა მაგარ ფორმაშია კვარა და ისეთი სისწრაფით ჩაურბინა მეტოქის მცველებს, ორი მათგანი გაციებულია წევს დღესაც. ხო და ისეთ ფორმაში შედიან ბიჭები, ვეჭვობ რომ სომხეთის გულშემატკივარი მართლა იმ სიმღერას სიმღერებს წეღან რო იმღერე შენ. ვაი ვაი არა ვაი ვაი აი ეგ აუცილებლად. სანამ ჩვენი ფეხბურთელები გავლენ მსოფლიოზე, მანამდე ჩვენი კალათბურთელები გავიდნენ უკვე მეექვსედ ევროპაზე, მიულოცოთ ბიჭებს ეს წარმატება. მადლობა ბიჭებს, მათ კალათბურთი მართლაც აიყვანეს თავიანთ სიმაღლეზე და ღირსების ორდენებიც კი დაიმსახურეს. მიულოცოთ ნამდვილად. რახან კალათბურთზე ვსაუბრობდით, დაუბრუნდეთ ისევ ფეხბურთს. რადგან კარგი საფეხბურთო გაზაფხული გვაქვს, ჩემო პაატა, მინდა გითხრა, 16 მაისს თბილისში ბარსელონას ლეგენდები ჩამოვლენ და ჩვენ ლეგენდებს დაუპირისპირდებიან. აბა დარხეული აქვს ბარსელონას. 90 წუთი შეიძლება გაგვიძლონ მოედანზე, მაგრამ მერე ვერ გაგვიძლებენ რესტორანში, არა აქვთ არც ერთი შანსი. ხო, გინახავს თამაშები შენ, აი ცოლიანები უცოლუებზე, სიდედრიანები უსიდედრუებზე და ეს იქნება ღიპიანები უღიპუებზე. მინდა გახაროთ, რომ შეიძლება თვით რონალდინიოც ვიხილოთ აქ. უფრო სწორად რონალდინიოს ღიმილი ვიხილოთ. ღიმილი რადგან ისეა მომატებული, სირბილს ნუ მოვთხოვთ ეხლა მაგას. ჩემი აზრით, რონალდინიო მაინც მონდომებული ითამაშებს. ამბობენ დინამო აკვირდებოდა. თუმცა თუ ძველებურად იცეკვა სტადიონზე, დინამოში არ ვიცი და ერისვიოში უეჭველი ჯარისხავენ. კი ბატონო, სინამდვილეში რონალდინიო არც დინამოში მოხვედრაზე ფიქრობს და არც ერისიონში. ასე ვთქვა, სიამოვნებით ჩამოვალ. მიყვარს გაზაფხულზე ტყემალი რომ გაიშლება, რა ჯობია მაგ დროს საქართველოს იზრდება ტყემალზე. ხო, ის თხელი ახალი ტყემალი რო ასე სამლიტრიანი ცვას პირდაპირ. ერთი სასიამოვნო ამბავიც უნდა გითხრათ. თვითმფრინავში ეგვიპტის რეისზე 11 კილომეტრის სიმაღლეზე გოგო დაიბადა. შეგემოცვა. ეგვიპტ აირლაინსმა დედას ულიმიტო ბილეთი აჩუქა. ოჩახ, აი ამ ბავშვის დედამ უნდა თქვას, ჰაერში ვაშე ბავშვებს. ხო და ორმაგად კმაყოფილი იყო დედა. ჯერ ხო შვილი შეეძინა და მერე ბილეთის ფულიც დავზოგეო. ახლა ნახეთ თქვენ ფეხმძიმე ქალების ფრენები. რო გაიგებენ ულიმიტო ბილეთები რიგდებაო. აუ! ისე დედა რო დაასაჩუქრეს კარგია, მაგრამ პილოტმა ერთი 100 ევრონიანი მაინც თუ ჩაუკუჭა ბავშვს პამპერსში. მაგარას დაეძახ, აი მითხარი, კიდე კაი ბიჭი რო არ დაიბადა 11 კილომეტრის სიმაღლეზე ბოინგიდან რო თოფი ესროლა, მამას მერე გენახა შენ. ცოტა კი შეეშიდებოდა. ოდნავ. ისე ბავშვი სადაც დაიბადა, იმ რეისის ბილეთები აჩუქეს და ამ ლოგიკით ჩემთვის უნდა მოეცათ ნავენახევის გამოქვაბულის ულიმიტო ბილეთი და შენთვის ლაგოდეხის ნაგაზი. რადგან ფრენა ვახსენეთ ჩემო ნიკოლოზ, რომელიც მე ძალიან მიყვარს. დაანონსდა 4 ახალი ავიაკომპანიის შემოსვლა. თბილისიდან ევროპის ქვეყნებში იქნება ფრენები. ეს არ არის სატაშე? ანუ ახლა მეც იოლად ვიფრენ ევროპაში. შენ შენი ქუთაისიდან და მე ჩემი თბილისიდან. მოხოდე დროზე თელავის აეროპორტი შენ. სანამდე უნდა იფრინო შენი თბილისიდან. კარგი ხო, რა ქვეყნებიდან იქნება ფრენებიო? რას ამბობ? თელავიდან? არა, იქედან აქეთ ჩვენ. არა, იმიტომ რომ მართლა გაიხსნება ძალიან მალე. შესეული მყავს ბიჭები. კი ბატონო, მაგალითად იტალიიდან და ინგლისიდან იქნება EasyJet-ი. გაუმართლათ იტალიელ და ინგლისელ ფეხბურთის ფანებს. გადმოფრინდებიან შაბათს საქართველოში, უყურებენ გარეჯის სამგურალის მატჩს და გადაფრინდებიან კვირას ისევ უკან. მშვენიერი. რეისების დამატება გამიხარდა, მაგრამ ცოტას ვეჭვიანობ. ჯერ ხო პარლამენტი გადმოვიტანეთ ქუთაისიდან თბილისში და ახლა გონიო კოპენჰაგენის აეროპორტიც გადმოაქვთ აქეთ. კარგი, ნუ ეჭვიანობ შენ. თუ მაინც ეჭვიანობ, აგერ დაგიმატებ საეჭვიანოს. ისმინე? Enjoy Travel-ის ვერსიით ციფრულ სფეროში მომუშავე ადამიანებისთვის თბილისი პირველ ადგილზე გავიდა. ანუ იმათთვის, ვინც ოთახში ზის და კომპიუტერთან მუშაობს. არა და აქამდე იმით ვამაყობდით 1000 რაღაცა სანახავი თბილისში თქო და ეგენი ოთახში ზიან და მუშაობენ. ხო, მაგრამ პირველ ადგილზე გავედით და რაშიც არ უნდა იყოს პირველი ადგილი, ხო, პირველი ადგილია მაინც, კაცო, რა გინდა შენ? ციფრულ სფეროში მომუშავეებს ნეტა რა მოსწონთ აქ? დესკტოპის ხედები თუ კლავიატურის ლანდშაფტი? რა მოსწონთ და ხინკალი ხსნის თურმე გონებას. როცა IT სფეროში მუშაობ. ხაჭაპურს პროგრამისტები ეტანებიან და გეიმერები უფრო სუფხარჩოს. აბა. აბა. ანუ ციფრულ სფეროში მუშაობა პოპულარული გახდა ჩვენთან ამის. კი კაცო, ჩვენ ფიზიკურად შრომა გვეზარება, თორემ ციფრული სიცოცხლე გვიყვარს, კაცო, რას ლაპარაკობ? ახლა კი ჩემი ფავორიტი ნიუსი. მისმენ? ქალბატონს 4 წლის განმავლობაში ეგონა რომ ბუდას ქანდაკებაზე ლოცულობდა და მერე აღმოაჩინა რომ ის შრეკის ქანდაკება ყოფილა. თვითონ ქანდაკებამ სანამ არ უთხრა გეშლები ქალბატონო ვიღაცაშიო, მანამდე ვერ ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს ეს ქალბატონი და მერე ალბათ სამოთხის მაგივრად დისნეილენდში მოხვდება. იცი რე შენ და ასე შემთხვევით ამ ქალბატონმა ახალი რელიგია დაამკვიდრა, შრეკიზმი. ძველი თაობის წარმომადგენლებისთვის, ვინც შრეკი არ იცის ვინა, იმათთვის უნდა ავხსნა. შრეკი, ანუ ჩვენი დროინდელი ნუპაგაძე. ნიკუშა, ისე ბუდა და შრეკი როგორ ვერ გაარჩია ერთმანეთისგან, აი ძალიან მაინტერესებს. რა მაინტერესებს? მე იცი იქით კითხვას და შენ როგორ არჩევ? ვირით? რა პრობლემაა? და ბოლოს კრიმინალური მედიცინა. დიდ ბრიტანეთში წონის დასაკლები პრეპარატების გაყიდვა ნარკოდილერებმა დაიწყეს. რამდენიმე ნარკოდილერი დაუჭერიათ უკვე და ადვოკატები იძახიან გასახტომი კაფსულები ჩაუდესო, ეგო ჩაუდესო. რა საინტერესოა მაგათ პოლიციის მაგივრად დიეტოლოგი აკავებს თუ? აი, მოკლედ ცუდი მდგომარეობაა ბრიტანეთში ჩემო ნიკოლოზ, გამختარი კაცი თუ დაინახეს ქუჩაში, ნარკოტესტზე მიყავთ ეგრავე. გოგი არ ჩახვიდე იქ. ისე მე და შენ წონა კი გვაქვს დასაგდები. დიეტოლოგებმა ვერ გვიშველეს და იქნება ნარკოდილერებმა მაინც მოგვხედა. არ მინდა გემეცვალე შენ შემო ერთი ახლობელი შემხვდა და ისეთი გამختარი იყო, ვერ გავიგე წამალზე შეჯდა თუ ბარიატრიაზე, არ ვიცი. ამიტომ ვიძახი სულ, კაცი უნდა იყოს სუქანი და თანაც საქართველოში უნდა ცხოვრობდეს. მართალია, ჯობია ქართულ სუფრასთან გქონდეს საქმე, ვიდრე ნარკოდილერებთან. კი ბატონო, სწორედ ამიტომ ჩვენ შოუში დოლგარმონზე უკრავს და კეიფის განწყობაზე გვაყენებს დიეტოლოგი ქსოვრელები და გიორგი პაბლო ესკობარ შოშიდა. მშვენიერი, ნიკოლოზ, შენ თუ გახსოვს ბავშვობაში მე და შენ ერთი გოგო რომ მოგვწონდა. ბელა. გახსოვს? რა დამავიწყებს? ჩვენ კი მოგვწონდა და გვიყვარდა და მერე პლატონას გაყვა ცოლად. აი ეგ არის პლატონური სიყვარული. ეგ რას ნიშნავს? რაც და ჩვენ რო გვიყვარდა და პლატონა რო იმას უშვებოდა. მაგას. ხელს ხვევდა. ხო. ეგ კი არა ჩემო პაატა. ბელას დაბადების დღეც კი მახსოვს. 27 თებერვალი. რას ამბობ კაცო? მერე დღესაა ეგ 27 თებერვალი. აა. ხო, ეგ არ გამხსენებია. ძალიან კარგად გაგახსენე და ძალიან კარგადაც იცოდი. ნუ თამაშობ ეხლა. ხო არ უმღეროთ რა სიმღერა შევთხზეთ ახალგაზრდობაში ბელაზე მე და შენ. აბა, ხო და თუ გვიყურებს ახლა და ყოჩაღად თუ არის და თლად თუ არ მოუღო ბოლო პლატონომ. მიუსხრათ სამღერა კი ბატონო. ოღონდ ჩვენი ახალგაზრდობის დიჯეის გარეშე მე ხმის ამომღები არა ვარ. რას ლაპარაკობ, ბიჭო? დიჯეი პიყვინა თუ არ იქ? მე სიმღერას ვიმღერებ მის გარეშე? მოკლედ სიმღერა ბელაზე ჩვენი ახალგაზრდობის სიყვარულზე და სტუდიაში მინდა ვთხოვო დიჯეი პიყვინას! ბელა ექიმი ხარ დამჭირდება შველა. ჩემო ძვირფასებო, ახლა სტუდიაში გვინდა მოვიწვიოთ ჩვენი სტუმარი, უნიჭიერესი ახალგაზრდა და თამამად შეიძლება ითქვას, რომ ბავშვობიდან ვარსკვლავი მსახიობი თედო ბექაური. როგორ ახარ? მობზადით, ამზადით. ბრავო! მადლობა. თედო, რამხელა კაცი გაზრდილხარ, კაცო? ვეცადე. ხო, რა. სულ აი ესეთი განცდა მაქვს, რომ მინდა ხოლმე რომ მოგეშველო რაღაცა რო გიჭირს რა. აი ფილმიდან გამომდინარე, ესე იგი მობრძანდი გამოღმა ნაპირზე, იქიდან უკვე. გამოვცურე. კი, გაღმა ნაპირი ვიცი, ძალიან დიდი პოპულარობა მოგიტანა, ძალიან დიდი და გამოღმა ახლა უკვე რა ხდება შენ ცხოვრებაში, როგორ ახარ, აბა გითხარი. გაღმა ნაპირი, გამოღმა ნაპირი. გამოღმა რა ვიცი, ცოცხლობ, სუნთქავ. კი ბატონო. ძველებურად რა თითქმის არაფერი ისეთი, თუ არ ჩავთვლით პატარ-პატარა რაღაც პროექტები რა. ხო. და დიდი მასშტაბური არაფერი, ჯერჯერობით. რომ მასშტაბურებიც იქნება, დარწმუნებული ვარ ახლავე და მოკლედ ჩემო პატარა ხან გაღმა ნაპირი ვახსენეთ ეხლა და გამოღმაო ჯერ ისეთი არაფერი ხდება, მაგრამ მოხდება აუცილებლად რამდენიმე. ველოდები, ველოდები. მოდი ისევ დავიწყოთ გაღმა ნაპირი და როგორ მოხვდი ამ ფილმში საერთოდ რა? ძალიან საინტერესო და ისეთი ისტორია არის. კლინიკაში ვიყავით მე და დედაჩემი. ჩემი საამაყო თვალიდან გამომდინარე. მართლა მიამაყება მე ჩემი თვალი რა. იქ შემოვიდა რეჟისორი ბავშვებთან ერთად, პატარა ბავშვებთან. ერთი ბიჭი ხელში ეჭირა, მეორე გოგონა დარბოდა. ამ ბიჭს რაღაცა თამაშო ეჭირა ხელში, გამოართო გოგონამ, ჩაარტყა. მე ამ დროს შევხედე, არა და მე მაღლა ჭერში ვიყურებოდი და ვითვლიდი ბუზებს. და ეს გაღიმება შეამჩნია რეჟისორმა, გვერდზე დამიჯდა და მე საერთოდ ყურადღებას არ ვაქცევდი, ზოგადად ძალიან ჩაკეტილი ბავშვები ვიყავი. ხო. კითხავს სად ცხოვრობ, რამდენი წლის ხარ, რა ქვია და ასე შემდეგ და მე პასუხს თავით ვუკეთებდი, ან ხოს ან არას თავით ვეუბნებოდი ჩემს პასუხებს. მერე მითხრა რომ ფილმში თუ გითამაშია, ოდესმეო, ანუ ფილმი გაგონილი არ მქონდა რა იყო ჯერ კინო. რა ხდებოდა კინოში, მე ტელევიზორს რო ვუყურებდი, მეგონა რომ შიგნით ადამიანი პატარა კაცუნები დარბოდნენ და ასე შემდეგ და ნუ მერე რეჟისორის მეუღლეთან ახლდა ექიმთან დედაჩემი კონსულტაციის რო გადიოდა ჩემზე, იქ უთხრა რომ თქვენი შვილი მოგვეწონა უნდა წავიყვანოთ. როდის უნდა წაიყვანოთ დედაჩემი ეკითხება დღეს? დღეს არა. ჩვენ თვითონ მოვალთ გეტყვით. მერე სოფელში ამოვიდნენ ჩემთან მარბენინეს ბევრი. ხო. კარგად. ნუ მოკლედ ასე პატარა სინჯები გამიკეთეს, მერე თბილისში ჩამომიყვანეს, იქაც პატარა სინჯები გამიკეთეს, მათ ცეკვეს გამსინჯეს ცეკვაზე როგორ ცეკვა, რა იდეალური ცეკვა მცოდნია. მერე კი დაამტკიცე. მერე კი დაამტკიცე, მაგრამ ნუ მაშინ მეტი ცეკვა არ ვიცოდი და. ნუ არც მერე არ მიცეკვია დიდად, მაგრამ ეხა ბოლოს თუ არ ჩავთვლით. და ასე მოვხდი ამ ფილმის მთავარ გმირად. აი, ხედავ, გიორგი. კინოშიო მინდაო ვითამაშო ფილმშიო და სინჯებზე არ დადიხარ და ექიმთან მაინც იარე რომ იქნება რაღაცა გამოგივიდეს. დიდი ხანი ქონდათ ხო გადაღებები, რამდენიმე წელი იღებდით თუ არ ვცდები? დაახლოებით კამერით ვიღებდით 8 თვე. 8 თვე. და მის მერე უკვე გახმოვანება დაახლოებით ალბათ ერთი წელი რა. ერთი წელი. კი. სადაც ძალიან დიდი შრომა და ბევრი გაციება ჩავდე. სიცხე და ასე შემდეგ. კი ბატონო. მხოლოდ ერთ ფილმში ხარ თედო გადაღებული? იყო იმის მერე რამოდენიმე მოკლემეტრაჟიანი პატარა როლები, ერთი მთავარი როლი ვითამაშე უარყოფითი რიცხვები, შეიძლება იცოდეთ, არ ვიცი. დიდი მასშტაბურად ჯერჯერობით არ გამოსულა ეს ფილმი და ნუ ალბათ გამოვა რა. მეტი იმის მერე არაფერი ისეთი, ნუ ბოლოს უკვე თეატრში ვითამაშობდი და ასე შემდეგ, ისეთი არაფერი რა. ხო, კოლონია შიროზის, ხო რა? კოლონია შიროზის, კი. კი, ბატონო, ეგ სხვათა შორის ეს სერიოზული ძალიან კარგი მესიჯია ახალგაზრდებისთვის. კი ბატონო, და მერე რაგბის თამაშს რო იწყებ. რაგბის თამაშს ვიწყებ, კი. სხვათა შორის კარგად გააკეთე მადაც ყველაფერი, როგორც ყოველდღე ნიჭიერი კაცი ხარ, რა თუნდა ამას საუბარი. ვცდილობ რასაც ვაკეთებ ბოლომდე კარგად გავა. პროფესიას თუ გაყევი როგორც მსახიობი, ოფიციალურად თუ დაამთავრე და გააქვს პროფესიული დიპლომი. სამწუხაროდ, მინდოდა დამთავრება ოფიციალურად, მერე რაღაც პრობლემები შემექნა, ეხლაც უნდა ჩამებარებინა, მაგრამ პრობლემები როგორც ყოველთვის და მერე ოჯახი, უდროობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, ორი ბიჭი მყავს. საუთაო სარეცხი აქეთი. საუთაო. უაბრა. არ ვარ. ესე იგი, თედო წეღან თვითონვე ახსენე ახლა ის შენი ცეკვის და სხვათა შორის იმ ფილმში და ძალიან ისეთი პოპულარული იყო ეს შენი ბოლოს ცეკვა რა და ნუ მერე სამომავლოდ გამოგადგა ხო ხედავ მაინც სტარტაპი ანუ აქედან იყო აქედან დაიწყო ის ცეკვა. შორის ძალიან მიყვარს ეს ცეკვა. ეს არის აფხაზურთან მიახლოებული ცეკვა და ძალიან მიყვარს ეს ცეკვა, იმიტომ რომ პირველი რომ ვიცეკვე ძალიან მაგარმა ადამიანმა ბაჩანა ჭანტურიამ დამიდგა ეს ცეკვა და ჩემთვის ცოტა სხვა შეხედულობის ცეკვა არის ეს ძალიან დიდი სიყვარული აქვს ამ ცეკვას ჩემთან დატოვებული და ჩემ ცხოვრებაში დიდი კვალი აქვს რა. კი ბატონო. კი ბატონო, ანუ მერე კი ყველაზე დასამახსოვრებელი ეპიზოდი. ძალიან და მარტო შენ არა, მეც ძალიან მიყვარს და ბევრს დარწმუნებული ვარ ეგ ცეკვა ამ ფილმიდან და მერე ისეთი ის იყო თქო, მერე აი ცეკვა იმდენად გამოგადგა, რომ ერთ-ერთ პროექტში კი ბატონო, დიდი წარმატება მომიტანა, კი. წარმატებაც მოგიტანა და ბინაც ბაკურიანში. აბა. კი ბატონო, ვინ შრომობს ის იგებს. ანუ გამოდის რომ გოგი იპოთეკით ჩალიჩობს ბინას, შენ ცეკვით. აი ეს არის ჩემო გოგი ყველაფერი. ხო და რა მინდა იცი, რო ვთქვა, წეღან რო ვთქვი გრანდიოზულ პროექტებზე, ახლა ერთი ბინა ბაკურიანში გაქვს, ახლა პროექტი გვინდა რამე, სადაც ბინაა თბილისში და ეგ არის რა. ამ მეწყობს საქმე. კი ბატონო, რა მინდა იცი გითხრა, აი დავაკვირდი და იცი რა, რასაც კიდებ ხელს რა. ხარისხიანად აკეთებ ყველაფერს. აბა რა, ბავშვობიდანვე ჯერ კიდევ. რო იყოს ხარისხიანი. ფილმმა გაისროლა გენაცვალე, პროექტი მოიგე. კი ბატონო. კი ბატონო. და რაღაცა კაკუნობს ნიკასთან მანქანაში და ხო არ შეხედავდი რაღაცა, ვერავინ ვერ გაიგო ეგ. იქნება და კი გამოგდის ეგეც. ჩემი მანქანას კაკუნობს და ვერ გამოგდის. ხო, ახლა ცოტა მძიმე შეზრომა გვეზარება, ხო, მოკლედ გაზაფხულისთვის გადავდოთ, ეგ კარგად რო გამოთქვი. აი, ჩემ მანქანას რო გავუგებ, რა კაკუნობს მერე გავუგებ შესაძლებელია. ეხლა თუ გაქვს რამე შემოთავაზება? ეხლა ჯერჯერობით არაფერი. იყო რაღაც პატარა პროექტები, რაღაც ის, მაგრამ რატომღაც გაჩერდნენ. აბა, აი ყოველდღიურობაში რას საქმიანობ, რას აკეთებ? ვაუთოებ რეცხავ. მშვენიერი, არ არის. შენ ძველებურად თითქმის რა, ანუ ანუ ძველებურადაც რეცხავდი და აუთოებდი. არა, მაგ დონემდე მართლა არ ვარ ჯერ ისე. რატო არ ეხმარები მეუღლეს? მეუღლეს როგორ არა კაცო, მე ოჯახური საქმეები ძალიან. ხო, შენ გენაცვალე, საერთოდ მე ვთვლი რომ ეს სარეცხი მანქანა კაცებისთვის გამოიგონეს. თუ არა ეს ჯინსი აქ ლახა სარეცხი დაგაგლიჯავს თითებს, ეს მუხეშია. შენ თვითონ აი გადასაღებ მოედანზე ან აგერ ცეკვავენ ვარსკვლავებში, რამე ესეთი ამბავი ხო არ გახსენდება, რაც შეიძლება რომ ჩვენ გადაცემაში მოყვე და სხვაგან არ მოგიყოლია. ეგ არ ვიცი ახლა, მაგრამ ძალიან უხერხულად ვზივარ მე პირადად. რატო? ძალიან მეტანი ადრე გავიკეთე მე თვალების ოპერაცია, ორივე სათით ვერ გიყურებ და ესე უფრო აი გადაცემის ყველაზე მაგარი ხუმრობა იყო, ბრავო. ხო. კარგი იყო, თვითირონია გლიჯავს, ყველაზე მაგარია. არა და იმ ფრანგმა ექიმმა რამდენი იწვალა. გონი თუ გვიყურებს ეხლა ფიქრობს რა არის რა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ მაგ ადამიანების, ვინც მე გვერდში დამიდგა ჩემი თვალის გამოსწორებაში და სწორად ადგომაში. ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს და დიდი შრომა ჩადეს ამ ყველაფერში და ძალიან დიდი მადლობა ყველას რა. აუცილებლად. დიდი მადლობა. ფრანგი, ანუ ახსოვს ჩვენი პატივისცემა იმ ქალბატონ ფრანგს და იმიტომ ალბათ შესაბამისად ასე. ჩემ ფილმს უყურა და იქიდან გამომდინარე იფიქრა რომ მართლა ასე იყო. კი, ჩემ ფილმს უყურა და მის ძმასაც მსგავსი პრობლემა ქონია და თვითონ მოგძებნა? კი. ვა, რა მაგარი, რა გვარი. ძალიან მაგარი ადამიანი. ქართველი ეყოლება ვინმე. ხო იცი? ფრანგი არის. ისე სხვათა შორის ფრანგებს აქვს ეგ თვისება. მე მაგალითად მომძებნა შთაომავალი იყო, ვისი ვალიც მქონდა. და იმის შვილიშვილმა მომძებნა სად მომგებ? გიპოვა. მომძებნა, არაფერი. მაგათი ძირითადი თვისება. კი, რო ასეთი ისიც აქვს. კი ბატონო, ფრანგებმა. კომსი კომსა, ჩემო შუქრი. კომსი კომსა. აუ რა მაგარა იხუმრა, აი გავგიჟდი, მართლა ძალიან, ძალიან. გამომდის ხოლმე ხანდახან. ფიქრობ, მინდა რომ გამომივიდეს ხოლმე. კარგი, გამოგივიდა, აშკარად გამოგივიდა, მინდა გითხრა ძალიან ბევრი ვი. გადასარევად იცეკვე, კარგად ხუმრობ. კარგი ადამიანი ხარ, იგრძნობა და დარწმუნებული ვარ ტელემაყურებელიც გრძნობს ამას და. ალბათ ამანაც შენმა კეთილმა და კარგმა აურამ განაპირობა იმ შენ ცეკვასთან ერთად, რომ გაგამარჯვებინა იმ პროექტშიც. ხალხის სიყვარულს ძალიან დიდი მნიშვნელობა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხალხის სიყვარულს. და მადლობა უთხრას როგორც ჩვენს, ისე ჩვენ მაყურებელს კარგი რეიტინგებისთვის და დიდი მადლობა, რომ ჩვენს გვერდით გეხართ ხალხო, გენაცვალით. არა მარტო თბილისელებო, ყველა გადაცემაში ვუხდი ჩემს გულშემატკივარს მადლობას და აქაც ერთი კიდევ ტაში თუ შეიძლება, კარგი. ეხა რა მინდა იცი გითხრა. ჩვენ მაინც რაღაცნაირად სულ რაღაცას ვფიქრობთ ხოლმე რა შეიძლება ამა თუ იმ სტუმარს გავაკეთებინოთ ისეთი, რომ ცოტა სხვანაირად წარდგეს. ცეკვა არ მთხოვო ეხა? არა, ხო იცეკვე უკვე და დაწმუნდა მაყურებელი, რომ მუხლები კი ამ დღესაც ვიცეკვე და კარგად ცეკვა ამაში. ის მერე მუხლებზე მგურნალობ. ერთმნიშვნელოვნად მაგარი ბიჭი ხარ, არ არის პრობლემა, მაგრამ იქნებ გეცადა და თუ მღერი. ამისთანა ბიჭები მყავს, ქსორელებთან ერთად სიმღერას ხალხი ნატრულობს. სიმართლე რო გითხრათ, ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ოდესმე ამ ბიჭებთან ერთად მემღერა მეც. მერე რას ვაკეთებ ჩვენ აქ? ვცადოთ რაღაც, იქნება გამოგვივიდეს. ხო? ვცადოთ. რა სიმღერას იმღერებ? ერთი გემრიელი ჭრელ ბაღდათზე. შენ გენაცვალე, გეუბნები რა. მართლა, შეძლე? ვნახოთ, არ ვიცი, მე დიდი ხანია უბრალოდ არ მიმღერია, მე ბავშვობის მერე აღარ მიმღერია და ვნახოთ რა გამოგვივიდეს. ბავშვობაში ცეკვავდი და სად გეცალა, მაგისთვის არ გეცალა. კი ბატონო. ნუ ახლა ის ფილმია ცეკვაზე გადაღებული თუ არა სიმღერაზე რო გადაიღებენ, იქაც. ესე იგი, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ თედო ბექაური, რომელიც ეხლა ასე ექსპრომტად, ჩემო ნიკოლო, შეასრულებს სიმღერას და მოდი ვთქვათ, რომ რაღაცნაირად რუბრიკასავით გაჩნდა ჩვენს გადაცემაში, პატარა ნაწყვეტებს მღერიან ხოლმე, ესა თუ ის ცნობილი სახეები და ჭრელ ბაღდათზე არ არის ადვილი სიმღერა და იქნება მუსიკალურ კონკურსშიც მოგიწიოს და აჰა, ესეც ვინა თბილისში. ნახეთ. ჭრელ ბაღდათზე გავშლი სუფრას, და დავიდგამ დუქი და ღვინოს, ეგ შეთორე შავა თვალება, უნებლიე და მაკოცნინოს. მე ალალი შრომით ვცოცხლო, რა ჯობია შენს მოტანის, თალთევს მოგიზიდა, ორთა ჭალის ქორფმწვანის, მტკვრის ცოცხალ თევზს მოგიზიდა, ორთა ჭალის ქორფმწვანის. ეს ქუდი დედა ყურებიანი არ იყიდება სადმე. რომ ამათმოს პატარა დედა ბიჭო რა სიცივეა რა ცივა ფეთში ვეღარ ათმობს ბიჭო იმნაირი ყივნა არის. ყინვა რა არისო? ყივნა. ყივნა? რო. აი დედა. ყივნა არის იმნაირი. ხელი დავადე წეხან ფეჩს და ფეჩმა გაწი იქით ხელი გაყინული გაქვს გადაირია. ეგრე გითხრა ფეჩმა, ფეჩმა. აბა, მეუნე მითხრა. აღარ დალიო შენო. ჯობია ეგ. გამარჯობა ხალხო! აბა როგორია საქანე? ცოტა აქაცაცია. უძლებ ზამთარსა, ჰა? შენსკენაც მოსიპული არის. გავიგე, კახეთი მონაგონიაო, დასავლეთში იმითანა ხდებაო, გაიგე? აი, ბიჭო, მერე რა ჭკვიანი კაცი ვარ, ბიჭო, ხედავ. აბა რა ჯანდაბა ვარ ახლა მითხარი მე? მაგარი. საღამოასარი. მაგრამ რაგაც რომ ვიყინები ბიჭო? ახლა მაგის თქმა იქნებოდა აღარ დალიო ძამიო, ეგ რა მაკადრე ბიჭო? სიკვდილის წირა ბიჭო განა. შენა მაგაზე დარდით უფრო მოიკუდები, ვიდრე სიცივითა. რა გინდა რა? შენ რათა გუგუნიებს ოთახში ჩვენი ფეჩი? მარო! შემოდი შენა ბუღლამა? მა რა ბიჭო მა რა ამ ამის ბუღლამა რო უხდება იგრე არაფერი. იგრე არაფერი. დაჯე ჩემო პონჩიკო, დაჯე. მაგრამ აი ეხლა ემან ღვინო არ გამაგონოთ. ჭაჭაზე უნდა გაქეიფოთ სულა. რო არ დამიცივდეთ, ო, კაცო, რა, იგე ეხლა წალამზეც ვიყავი გადმოვიტანე და გადაცემას რომ მოირჩებით, წვატიც დაალაგეთ. კაცებმა, ხო? მეჩვენება თუ რა არის ეს, კაცო? მარო, ხო კარგად ხარ შენა, ა? ა? რა საუბრობ? მე, კაცო, ეხლა ამ ამინდში დალევას ვერ აგიკრძალავთ, კაცო. ე, კი არა და იგე მე და ეთერაც უნდა მოგიჯდეთ და ერთად ჩაუბეროთ, ბიჭებო, ჰა? რა სიტყვით, აბა? ო, მაგა დროი გავატარე. მერდო, მერდო, კარგი თვალით გადმამხედე და ახლა ესეც თუ მეჩვენება, რასაც ახლა ვხედავ. მართლა ხარ დაბალივიო მე? არა ბიჭო, არა, მართლა იძახის. გოგო, წადი ეხლა შენა საქმეს მიხედე და ეთერა გააფრთხილე დღესა, რომ გარმონზე მაგას უნდა დავაკვრეინო. რას ამბობ? გოგია იმ ხარია გამოვადნილი. იმა ეჭიდავებოდა თოვლში და დააწყვიტა დაბლა დააწყვიტა მობეზრებული ჟღვინტლი. ო. სერაგია ბიჭო, დიმას აღოლავდი. ო, აბა მა როგორ გინდა ეხლა ეგრეა. ამოდენა კაცო შეეჭიდები, დაგახეთქებს, რა იქნება? ვაფრთხილე და ვაფრთხილე, არ დაიცა. ის იაპონური მამალივით არის. ო, ცარიელა გულია, აი. აბა, ისე რა ვიცი გავედ ბიჭო? მაგრად. თა როგორი გოხდა თოლი ბაბა დაიდგით ეზოში, კაცო. მართალია ეხლა ცოტა სტალის უფრო იგავდა ეგ. და ცოტა სტაფილოც რაღაცა იმ ადგილზე ვერ ეკეთა, მაგრამ მაინც კარგი გამოვიდა ბოლოს. ვერ თობოდით, მაგრამ გვექნა ეხლა, მაგრამ ეგრე, საიდან მაიგონა სტალი? შენი ბრალია, ფიჩხი მივაკრატ, მივაკრატო. ეგ ერთს გავს, ა? აი. რა გინდათ ბიჭო ჩემ. შენ კიდე გადი გოგო, აქ ხარ კიდე, მიხედე საქმეს და ჩიტოვიჩ, შენ კიდე დაიწყე, მიდი, მიდი. კარქა ამოურიე მაგაე. ო, ნუ გეშინია, ნუ გეშინია. ხორცი ადვილად რო გაიცვივდეს ძვალსა. აბა რა ბიჭო. შენ გენაცვალე ისე კარგად ლაპარაკობდა ჩემი დაია, რა დაგამადლით ბიჭო, აქანა წაკითხვას და მიდი, გეტყვი ახლა რომ ზამთარმა კუდი მთელ საქართველოში მეიქნია ჩემო ძამია და მატარებლის რეისებიც კი გაჩერდა. არა და ახლა ვაპირებდი ჩემი არებთან ჩასვლას ქუთაისში, მედი არ გინდა ბიჭო მართლა. მართლა მედი არ გინდა. ხო, ეხლა მე რო ვაკვირდები, ეგ მთლად კუდი არ არის მოქნეული. ეგეთი სუსხია, მაგრამ შენც არა გაქვს პრობლემა, კაცო. ეგე გრეიდერით აპირებს ფირუზა ფოთში წასვლასა და გაგაყოლებ. რა პრობლემაა? ნუ გრეი ბიჭო. ბიჭო, ბიჭო, გრეი არ მინდა ძამია. გრეიდერი მგზავრო არ შემიძლია მე ცუდად ხდი. აჰა. მე კიდე ისე მიაქანებ გაჭირვებული. ხო და რას ვამბობდი მაცალე, მიხაროდა კაცო თებერვალი დადგა და ზამთარი მთავრდება თქო და ახლა არ დაიწყო ბიჭო. ნუ ბათუმში იმნაირი ღიმნა არის. ზღვა გაყინა და თავისუფლად შეგიძლია გასრიალდე თურქეთამდე. რას გონს გააჩნია თუ არა კაი რას გონი თუ ეიღე. რო გაკრავ ფეხს 2 საათში ტამბურში ხარ. მართალია სახელი. ამას ის 80 გრადუსიანი აქვს ჩარტყმული, გეუნეი მე შენა მიპარულია. იმოდენად თოვლი მოვიდა ბათუმში რომ ბაკურიანელები იქ დადიან საცრიალოთაო დაიგე ეგ. მაგი მეც ვნახე ძამია ბათუმში მარტო თხილამურებით გა ავტობუსით და სრიალობენ ხალხი. ნახე ვიდეო. მაგ ჩვენი შეხედე ვიდეო. ხო, მე გავიტყვი, მან და ეგეთი ამბავია კონტროლერების მაგივრად და მოციგაროები აჯარიმებდნენ. აი, უბილეთო მგზავრობს. ხო. ო, მა არა რა, ზამთარი არის ზამია კაი აქანა. კი. თუ არა ბათუმი ბიჭო. ზაფხულში როა იმის მეათენი არ არის ზამთარში. ეგრეა. აბა სად კურტკიან კაცებს რო უყურე ბულვარში და სად კუპალნიკიან ქალები. მე მე. აი, იგე იმით ვარი, რომ შენნაირი გარყვნილი კაცებისთვის ნორმალური რუჯი ვერ მიგვიღია ქალებს. დაგიჭყეტიათ თვალები და გვიყურებთ ეგრე გოგოებს. ე ასა ქალო შენა, შენ ნორმალური რუჯისთვის ერთი ოთხი მზე გინდა, სად არის ეგრე? არ არის. მოგცემ ეხლა პია შენა. ცოტა ჭკვიანად იყავი თორე წახვალ იმ ზაფხულსა წნორში. მამიდა შენთანა. კოღოა კი არა ბზუი სახველებს, თუ დაგაჯდა დედა მოვიდა შეიძლება ერთ ამოწევაზე 14 ლიტრა სისხლი ამოგივე. ეს ერთხელ ვარ წნორში დავყოფ ნივს დააგდები ეს კოღო ჩემი თავი. ო, ამაი წინათ ახალი სიძე ვიყავი, წამიყვანეს იქა. კოღო ჩუსტი ვესროლი. ჩაიცვა ამ კარგ და წაი. ვინმე. ვერ შემოგიბრუნდა და არ გირტყა, მადლობა თქვი. მიდი, ბუღლამაი მიხედე, მიდი თორე შენ ჩვენთან ხო იცი ვერ მაიგებ სიტყვა პასუხში რა. იგე, ეთერა მიხედავს. რამე არ ჩაგვიყარო შიგა გოგო გაჩედი, აი მიხედავს არ დაგვწამოს აქა. მიდი დაჯექი აქა მაშინა. ისე ხარ ხო რავი კაცო, შიმშილისგან ვეღარ აგხედა. მიდი და დაიწყე ამბავი, მიდი აბა. კაი, აბა. მოკლედ ხალხო. ხო. კვლევა ჩაატარეს თურმე და ანტარქტიდის პინგვინებიო დღეშიო მინიმუმო 10,000 ჯერ იძინებენო. რა იცი კაცო, ნეტა ეგ როგორ არის რანაირად არის? როგორა და ცოლები აღვიძებენ ყველა წამოძინებაზე, ატეთებს მაიტა ბალღებსა შიათუ ალბათ, რავი მაგა დედაც ვატირია აბა. მაგი რა ვერ არის ჩემო დაია, იცი მე გეტყვი აგერ. აბა. პინგვინები საერთოდ ძალიან მშრომელი გამოსწრი ამა. მშრომელები არიან და ბევრი ძილი ჭირდებათ, იმიტომ რომ ისე იღლებიან. თვალგახელისა იძინავს, რაც აქ არის ჩამოსული ესა? ხო, როგორც და მას ლაპარაკს. ლაპარაკ. როგორც კი მოიციან ეგრევე ხო გაიგე? ეს ეტყობა ნახევარი პინგვინის არის ჯიშითა, გაიგე თორე როგორ გადათარგმნა ეგრე, მაგრამ აგე როგორ გააკეთე? ვიჯამ ეხლა? პინგვინია სუფთა პინგვინი. ეხლა და რა მაინტერესებს იცი? წამალს რო უწერს ექიმი ნეტა ძილის წინ უნდა მიიღო. რომელი ძილის წინ უნდა მიიღოს ეხლა? ეგ არის საინტერესო. 61. 61. ხო, ეგრე უწერს. კარგით ხალხო, ისედაც იყინება ქვეყანა, კიდე პინგვინები მინდა ეხლა დიდი თოვლობა მინდა კაცო. მაიტა ეგება რამე უფრო თბილი ამბავი ეწეროს აქა. აი უყურე ეხლა ბალტიის ზღვის ფსკერზეო. როგორი თბილი ამბავია დააკვირდი? 15 მილიონი დოლარი ღირებულები კოკაინი იპოვეს. რა გევიგონე ესე იგი ბალტიის ზღვის შპროტის კონსერვებს დღეიდან ნარკოდილერები გაყიდიენ სულ ყველა. ერთი შპროტის ბანკა სამ კაცზე გადიოდა თუ მოუსწორდება სამ კაცს მოუსწორებს რა. აჰა, მეტი რა ვიცი. იმასაც ამბობენ რომ მომხდარის გამო წყალქვეშა დაივინგ ტურზეო ათასობით მორფინისტი ჩაეწერაო კაცო. ნეტა რითი მიხვდნენ რომ იმ ადგილას იყო ის კოკაინი ჩაძირული, ჯო? ეგ რომელი თვე არის სეზონები მადამ ტურისტული? ივნისისკენ ხო არ უწევს 15-დანა ეგრე ხო? კი, დაახლოებით. შვებულებმა მაითხოვა გეიმ გაყუჩული როა მაგ პერიოდში და არ მითხრა სად მიდის. აბა კიდე კოკაინი უნდა ნუ რაც ამბობ? დაკრავს ბალტიკის ზღვის სანაპიროს. იმ ადგილას თევზები იწვდნენ თურმე ზურგზე და იმას აღეროდნენ, აგე? რასაო ბიჭო? იძირება გემი, მაგრამ სულ თევზზე გვკიდიაო. ნო, სტავრიდგები იყვენ რა სამოძველი, σκუმბრია კი ვერ მღერის მაგრამ. სტავრიდა ბიჭო. ის თევზები მერე სხვათა შორის ნო უკითხიათ რა, საიდან ამდენი კოკაინიო, საიდანაო? სელაპე გამოუძიებლები საერთოდ. ხო, საიდანო და საიდან გაჩნდა აქანაო და ისე დუმს ყველა ხმასა გეგონება პირში წყალი აქვს დაგუბებულიო. იყურებიან ეს თევზის თვალები. ე, მაგრა ჭრის ჩემი არაყი, ეგ რა არის? უფრო მაგარ ამბავს გეტყვი. მიდი მაცხი. რა, ცოტა კი შემეშინდა კიდეც რა, რო იცოდეთ, მაგრამ მიდი, აბა. ოკეანეშიო წყალმა უზარმაზარი ცხენ თევზა გამორიყაო, კაცო. ხო და მაგ თევზსაო მეორედ მოსვლის თევზს ეძახიანო. გაიგე? მე მგონი რომ კიდობანი აშენება უნდა დავიწყო, დრო არის. შავიყვან შიგა მაროსა და ვირსა. თქვენ რას იცავთ, ბიჭებო, აბა? რამე რო იყო. მე ისა, ბიჭო, გავაჩრიტინო, რა ის კიდობანი გვატყუებენ რაცხა საგანე, ბიჭო. ისეთ ცხენთებს რაჯიში ამნაირი, არა, საიდან გაჩნდა? ან ცხენმა იმაიმუნა, რაც გოგიარე შეიძლება და მან თევზმა თავლაკ. დედა მოვა. იმოდენა კოკაინი თუ ჩაყარეთ ზღვაში. ცხენთევზა კი არა, ჯორთევზა რომ აი გამორიყა არ გიკვირთ მაგი დედავატირე. აი აყნოსილი ქონდა ეტყობა მაგასა. თქვენ რა გუმრობთ და რა მოგამორიყა ნაპირზე ნეტა, რა ხდება ეხლა ეგეთი ვითომ რა ასე? არაფერი, ისეთი ჩემო დაია. ცხენთევზა თუ იყო, ეტყობა ნალები დოუსვა და დასაკურელი რა. მაიცადე ბიჭო რა, რავი რა, ცხენთევზა რაც ჩემ ფეხებად მინდოდა. გემერიყა ქალთევზა მაგი დედავატირი, ჰა? იფ, კაია, კაი თალთევზა. თანა შეშამ, თანა იღე. ნო, მაგრამ მაინდომა ბიჭმა, იგე? მაინდომა. მაინდომა. მიდი შენა ბუღლამას მიხედე და მე რას მოიდომებ, პირველის მემრე გეტყვი ღამე, წადი. არ დეეძინოს ერთი რა საიქა და წაყვე ქვაბში ცხვირი. იხო, ჰო! იხო! ჰო, მოდი, მოდი, ვარდო, მოდი, ჯიგარო, შამო, ჯიგარო. შეიძლება? მოდი გენაცალე, მოდი, მოდი. შემუ. კოლას ვეძებ, გაიგე შენა და კოლა! ბუღლამას სუნი გამოდიოდა აქედან და ვიფიქრე აი შემაიდურწებოდა მეთქი გარეწარე. მოდი, მოდი, სიდეც აყარები ხარ. დაჯე, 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 დაჯე. ე დედა ბუღლამა კარგია. რატომ აგრე ძაგრამს გარეთ დედამ? აბა ბაგებს. აბა ძაბია მართალი ხარ შენ. კაი რო არი ბუღლამაი, იმიტომ ჩავარიხინეს ეს რეგიონალური ემბები უცებ ჩემო ძაბია. ბიჭო, ვარდო, მამხედი აქეთა შენა. ჰეი! ბიჭო, აგე ისე რო არის. ვინა? როლანდა, როლანდა. როლანდა. ოქროპირიძე, კაცო. ვიცი, კაცო. შენი ბიძაშვილი. ჩემი ძმისშვილია კაცო. შენი ძმისშვილია? აგრე ვართ მე და მამა. ვენაცვალე, მაგაი რო უმღერია აგე პაატაითანა შოუში. ეხლა ჩვენა თელაველებზეო და ამბავი. ხო ნახე, ნახე ეგა. უსმინე კაც ძალიან მეეწონათ ხალხს. ხო. აა და გადარეულან, ესაო, ისაო. მე ვასწავლე სხვათა შორის ეგ სიმღერა მაგ ძაღლიშვილმა. აი დედა მოვა. შენა ბოლომდე ასწავლე, ჰა? მარტო მისამღერი რა იმღერა მაშინ? მე კი ბოლომდე ვასწავლე, მაგრამ მე რა ვიცი ეხლა მაგისა ვერ გაიგებ. აი ხედი ამბავია? ეტყობა რა ვიცი. ნუ ერთი იდეა მამივიდა. შენს ამბობენ იდეების რისხვა, ვაი. სულ გამეირჩევოდა. ხაშლამივით ალაგებ. რა ვიცდი და ეხლა გეტყვი გაიგე შენ. ხო. ეს ხო ჩვენიანია კაცო. რავი, მე მგონი ხო რა. უცნაურად კი ლაპარაკობს, მაგრამ ხო. იქით არ მივეტყვა. შენა. ხო. ეხლა მაიტა ეთელავი გურჯაანის ამბავი როგორღაც დავალაგოთ რა, იცი რა უნდა გითხრა რომ მე მაგ სიმღერა ვიმღერებ, ესე იგი თელავზე ბოლომდე. აჰა, აჰა, კარგია, კარგია. შენ კიდენა როგორ თელაველმა კაცმა, კაცო, გურჯაანს უმღერე რა, არ შეიძლება? რა არ შეიძლება, ბიჭო. რას იყურებ, იო. დედა ბიჭო. ბიჭო, ყელი რო არა მაქვს დღესო კარგა. ეხლა კარგა ლაპარაკობ და შენც კაი ძაღლაღანა ხარ. ეხლა რაში აიცი საქმე ვარდო? შენ დაიცხე იმღერე, იმღერე, შენა. მე კიდე მოგიკვდე ჩემი თავი. მე ეხლა გურჯაანზე თუ არ ვიმღერებ, იგრე როგორ ექნება ჩემ წუთსოფელი. მერათა, შენ დაიწყე, ჯერ არა, მე ისე შევერთვები ახლა აქ მე გავაკეთო. მიდი ჰა, ჩემ აი თვალია კაცი. შეხედე, იდეია. აჰა. თვითონ იდეია. ბატონო ვარდენ? ვარდო ბიჭო, ვარდენ არა, ვერ გავასწორებინე ნუ. ოფიციალურად მივმართავ. ხო, მიდი ჰა. ერთია, არ იჩხუბოთ, ერთია. ხო. იდეა რახან თქვენი იყო ბატონო ვარდენ? ნუ. უნდა დეიწყოთ თქვენ. ამან ახლა შეგენაცვალე მერე შესაბამისად დააყრის ხოშგაგალასავი ჩემი მიხო იაგერ. ხო და თუ გაამართლა, მერე ძალიან მეწონა ეგ თემა, მე დავკრათ იქით იქ ვანელები ხონელები, იქ საჩხერე ჭიათურა გასარიგებელი. ესე თუ არ შევერიე ჩვენ კარგი ახლა ჩემი სიმღერით თუ ამდენი ამბავი გადაწყდება, ვიმღერებ, ეგე ბიჭებიც აქ არიან, ხომ მე მეხმარებით გენაცვალებ. მერე ეგე ერთი ისა გვაქვს პრობლემა. რა პრობლემა? აქ არის ყველაფერი. აა მე უნდა მეთქვა ის არა გვაქვს მეთქი რა თურმე აქ არა გონია. ბატონი ვარდენები ამ შემთხვევაში. დავიწყოთ ერთი გენაცვალე. მიდი, იცოდი, აქ შეზია გურჯაანო. მზადთა ვარ, მიდი, ჰა, მიდი. სიმღერა ასრულებს ოთხი დოლი. თელავზე ჩვენ ძმა და მეგობარი მეზობელი რაიონიდანა ვარდუა ჭყიტაშვილი. წავიდა! მაშინ კარგია ბიჭო, მაგარი ეგეა. ეგ სითბო შენი სულთან დამყვება, სიცოცხლეს გავხარ დაულეველსა. კარგი ხო? სულში დასახლდი და იმის მერე გულწინან რა გაუნელებს რა. ეგ მთები ლურჯი გაუხუნარი კავკასიონი ცადა მოსაუბრე მომენადრება. წარსული შენი დარდებით სავსე, მან უგეშებს და იმედით მავსებს მომენატრება. ვარდების ფეთქვა უმაჭრის ნუღილო, ამდენ სიარეს როგორ გავუძევ გაგიბედავო. სისხლი ალალთა შენთვის დაღვრილი, ღმერთმა შეგარგოს როგორც დედის რძე, ჩემო თელავო. ეგ სითბო შენი სულთან დამყვება, სიცოცხლეს გავხარ მტერობის რისხა. სულ შევძახო შენმა ჭადარმა და გული ფარხამალს ისევ აისხა. ეგ მთები ლურჯი გაუხუნარი, კავკასიონი ცადა მოსაუბრე მომენატრება. ისე გენაცვალე. წარსული შენი დარდებით სავსე, მან უგეშებს და იმედით მავსე მომენატრება. ვარდების ფეთქვა უმაჭრის ნუღილო, ამდენ სიარეს როგორ გავუძევ გაგიბედავო. სისხლი ალალთა შენთვის დაღვრილი, ისე შეგარგოს როგორც დედის რძე, ჩემო თელავო. აი ესე გენაცვალე. კარგი ხარ ვარდო. აი ესე გენაცვალე რა, აი ნაღდი ხარ, ნაღდი ხარ, ნაღდი. გეუნები თელავში უნდა შევეწერო. ეგ მთები ლურჯი გაუხუნარი, კავკასიონი ცადა მოსაუბრე მომენატრება. წარსული შენი დარდებით სავსე, მან უგეშებს და იმედით მავსებს. ვარდების ფეთქვა უმაჭრის ნუღილო, ამდენ სიარეს როგორ გავუძევ გაგიბედავო. სისხლი ალალთა შენთვის დაღვრილი, ისე შეგარგოს როგორც დედის რძე, ჩემო თელავო. მაგარი ხირთებია. თვითონ რა? სად წავიდა ეგ კაციო? თვითონ სად წავიდა? მე მაგის ნუ აქ არ იყო, აქ. მაინც არ იმღერა რა. აი ესე წავიდო და ყველა აქ წავიდო და მაგ. მაგას უნდა ასე არის. აქ. ახლა კი სტუდიაში გვინდა მოვიწვიოთ ყველასთვის საყვარელი შემსრულებელი, საოცარი ხმის და გულის მქონე ადამიანი, მუსიკოსი დათო კენჭიაშვილი. კეთილი იყო შენი ფეხი, ჩემო ძმაო. მე გადავხტები. მობრძანდით, დამბრძანდით.. კარგი ხარ? ბრავო! ბრავო, ბრავო ბიჭებს. მაგარია. ესე იგი, მოგესალმებით, ბიჭებო, მოგესალმებით, დიდი სიყვარული. ჩემო დავით, ისეთი გავარდნილია ეს სიმღერა სოციალურ სივრცეში, ინტერნეტ სივრცეში, უფრო სწორად, რომ სხვას არ ვერ ვთხოვეთ სხვა ისეთი რამე და პირდაპირ ბიჭებს. ინსტრუმენტებმა თვითონ დაუკრეს, მე მგონი, ხო? დათო როგორ ახარ? კეთილი იყო შენი ფეხი. დიდი მადლობა. ძალიან მკაცრები ნუ ხართ ეხლა სასამართლოზე მგონია თავი. არც ეგ არ არის გამორიცხული. ესე იგი, მოქალაქე დავით კენჭიაშვილო. რა ხდება მითხარი, მოგვიყევი შენსკენ, გიყურებთ, გადევნე თვალყურს, როგორც დაიწყე, ზევით და ზევით მიდიხარ. სულ ზევით, მაღლა და მაღლა. ხო, არ ვიცი, ალბათ, რა ვიცი, არ არსებობს ჯარისკაცი, ვისაც გენერალი არ უნდა გახდეს და ალბათ მეც დიდ სცენაზე მინდა მოვხდე, აბა რა ვქნა, რა გავაკეთო მითხარი. შენ თვლი რომ არა ხარ დიდ სცენაზე? დიდ სცენაზე, უფრო დიდ სცენაზე მინდა. ამაზე დიდი სცენა რა არის ეხლა? ეს რა იყო პირდაპირ შეტევაზე რო გადმოხვედი რა? არ ვიცი, არ ვიცი. დათო, მოკლედ, როგორც ვიცით, 7 მარტს გაქვს კონცერტი, ხო? კი, 7 მარტს მაქვს ტრადიციულად. დედების დღეს, დედებს ვუძღვნი ყოველთვის ამ კონცერტს, ტრადიციულად ვატარებთ ხოლმე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, მაგრამ არის მომენტი, როდესაც პატარა დარბაზში ვაკეთებთ ხოლმე, 20 ადამიან დარბაზში ვაკეთებთ, 15 ადამიანს, უბრალოდ სიმბოლურად 7 არის 7. 7 მარტი, კი, 7 მარტი არის 7 მარტი და რაღაც ყოველთვის მიწევს ხოლმე ამ კონცერტის ჩატარება და რაღაც ჩემეული ვიბრაციების გაშვება, ასე ვთქვათ. კაი კაცი. კი ბატონო, კი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბილეთები უკვე იყიდება, ხო და იყიდება კი არა, ცოტაც იქნება დარჩენილი ძალიან და თან ახლა კიდე ჩვენ უნდა წაგართვათ ორი ბილეთი და რა ექვსი ბილეთი და რა დავიღუპე. ყველა აქედან ერთად მივდივართ იქ, ხო? დავიღუპე კარგი. არა. უნდა გაეგზელებიან დათოს, უნდა სამწუხაროდ გადავდები კონცერტი, ვეღარ. იდეაში ეხლა მე აქ როგორც მომღერლის ამპლუაში არ უნდა ვიჯდე. იმიტომ რომ მამაჩემს უნდოდა ძალიან გამოსულიყავი სამხედრო. თვითონ არის სამხედრო პოლკოვნიკი და უნდოდა რომ და შემაგდო მოკლედ ამ კარანტინში მახოხიალა მთელი საფხული გველებში იმაში და დაუბარა თავის კოლეგებს დაუბარა რომ არ დაინდოთო და არ დამინდეს მოკლედ გამწურეს მერე ჩამოვედი სამხედრო აკადემიაში ვსწავლობდი იქ ვერ მოვისვენე მერე იქ ჩამოვაყალიბე პატარა ანსამბლი და მოკლედ ვიყავი ჩემ იმაში ხიმში და ბოლოს რომ მიხვდა რომ არ გამოვა ამისგან ეს არაფერი ეხლა ან საზღვარზე უნდა მდგარიყავი და ან თვითმფრინავის მეორე პილოტი უნდა ყოფილიყავ, იმიტომ რომ პირველი სარისკო იყო მეორე პილოტისთვის, ამიტომ ხო, მაგრამ მე მინდა გითხრა რომ შენ საქმე შენ გენერალი ხარ. ხო, და ასე ჯობია. უბრალოდ სწორი გადაწყვეტილება. მამას უნდოდა პირიქით, ჯერ უნდოდა რომ გახდი გენერალი და მერე იმღერეო და დათო ჯერ ვიმღერებ და მერე გავხდები გენერალი. მოკლედ არ გამოვიდა ჩემგან არც ქვეყნის მცველი და არც მფრინავი, ამიტომ ჩემეულად, ჩემებურად შენებურად იცავ შენ ქვეყანას. ჩემი ქვეყნის ასე ვთქვათ მცველი. ესე იგი, რა მინდა გითხრათ, უკვე ხელოვნებას ემსახურები წლებია. კი. და ბუნებრივია მაღალია ცნობადობაც შესაბამისად. ყველგან გცნობენ, გეფერებიან, არის ერთი ამბავი, ეს ეხა ვიც ერთი ორჯერ ზედმეტად გამოჩნდა, რომ ცისფერ ეკრანებზე ჩემო ბატონო, გასაგებია, მაგრამ შენ ერთი კარგი ამბავი გაქვს, როგორც ვიცი, ხელოვნებასთან და რაღაცა ბანანთან დაკავშირებით და ხო არ მოგვიყვები რა. ეს სინთეზი რას ნიშნავს რომ გავიგოთ? კი, მოკლედ დევიდ დათუნა ყველასათვის ცნობილი ადამიანი იყო, ასეთი გალერისტი, სამწუხაროდ გარდაიცვალა. ძალიან მინდოდა მის გაცნობა, მოკლედ და ჩემმა მეგობარმა წამიყვანა მოკლედ მის გასაცნობად და ამასთან ერთად დევიდ დათუნას ნათესავებიც იყვნენ ჩამოსული და დევიდ დათუნა თუ არ იცის ვინმემ, ეს იყო ის ადამიანი ცნობილი გალერისტის ბანანი რომ შეჭამა კედელზე მიწებებული. მოკლედ და ნუ ჩემთვის მხოლოდ მაგ ბანანით არ იყო ცნობილი, ძალიან ბევრი ცნობილი ამბავი უკავშირდება მაგ ადამიანს, ამიტომ. ველოდებოდით მოკლედ დათუნას და დათუნა 10 წელი არ იყო თბილისში ჩამოსული და მთელი სანათესავე ის. ხო. ნუ ჩამოვიდა მოკლედ და ეს ხალხი დაიზრა რომ დათუნა მოვიდა, დათუნა მოვიდა, დათუნა და ამ დათუნას ჩაუარეს გვერდით და შევრჩი მე ხე ეს. ეს ადამიანები რაიონებიდან იყვნენ და ეს გაოგნებული იყო. ვერ გაიგო რა მოხდა, არა და მე მის გასაცნობად მივდიოდი, იმიტომ რომ ძალიან მინდოდა მისი გაცნობა. ხო, იცი რას გავს ეს ამბავი? იმაზე რა ქვია, ზღვაზე რა წამოკოტრიალებული იყო ერთი ჩვენი მეგობარი. ვიტყვი ახლა ჩვენი მეგობარია. თაკო აბაშიძე, იცი მსახიობი. კი, რა თქმა უნდა, როგორ არის. თაკო არის ნებივრობს, არის ერთ ამბავში და მივიდა ახალგაზრდა ადამიანი და თუ შეიძლებაო სურათიო და კი შემეზარაო თაკო ყვება გესმის და ნუ კარგითო რაზეაო საუბარი ადგა შემოიყვია რამე და იმ ბიჭმა მიცა ტელეფონი და დაიყენა გო გადაგვიღეო. თაკო იძახის გადავირიე კი რაღავო. აი ამ ამბავს გავდა ძალიან. ხო, კი ბატონო. დათო, რა ვიცი ახლა შენს ძირითად პროფესიას რომ შევეხოთ მაინც, ანუ ეს სიმღერას როდი ბავშვობიდან ხო ზოგი ამბობს რომ მე სიმღერა რომ ვიწექი აკვანში ვღიღინებდი ჩემთვის. კი, იცი. შენ ეგოისტურად. ხო. ანუ ბავშვობიდან მღერი, ხო? იცით როგორ არის ეხლა მთელი ჩემი ოჯახი, მთელ ჩემ ოჯახს აქვს აბსოლუტური სმენა. ვერ ვიტყვი ეხლა იმას, რომ პროფესიონალურ დონეზე დაეუფლეს მოკლედ ამ სფეროს, ამ სივრცეს, მაგრამ ყველას აქვს აბსოლუტური სმენა და არ იყო ეხლა ჩემთვის არც ბავშვობაში ახალი, ამიტომ ძალიან ახლო იყო. უბრალოდ არ მიყვარდა მაგიდაზე თუ სკამზე რო აღარ ყოფნიდა, თუ უკვე მაგიდაზე ავყავდი, რომ მოდი კარგად გამოჩნდეს ეს ბიჭიო და რაღაც საოცრებებს ჩადიოდნენ და აი ლამის და დავანებე სიმღერას თავი. მოკლედ ბეწვის ხიდზე გავიერე, თორე ყველა მაგიდაზე მევიდექი. ანუ ახლა ვხვდები მე დათო რატომ მღერის კარგად, იმიტომ რომ ოჯახის წევრებს მაინც ვერ მოატყუებს და ამიტომ ხო, არა, ჩვენი მსმენელი ხო იცით როგორი კრიტიკულია რა. რა თქმა ხო იცი გამოცდა ისეთი, თუ ჩვენი მსმენელის წინაშე გაივლი ამ გამოცდას, მოკლედ სხვა ქვეყანაში, საქართველოს გარეთაც უკვე. დათო იცი რა მინდა კითხო, აი ჟანრი როგორ გადაწყვიტე კონკრეტული ჟანრი? თავიდანვე მოგწონდა ეს თუ როგორ იყო? თავიდანვე მთის სიმღერები ჩემთვის იყო ყოველთვის ძალიან ახლოს და მისი ვიბრაციები და ჩემი პირველი სიმღერა, მოდი ასე ვთქვათ, პროფესიონალურ დონეზე. კი ბატონო. რომ ვთქვათ. ნუ ბავშვობაში ეხლა რომ ამღერებდნენ მაგიდაზე, არა. ეს არ იყო მაგიდაზე რა. 2008-ში იყო ჩემი პირველი სიმღერა ქალბატონი ლელა თათარაიძის შენმა სულმა დამლია. და აი მაგ სიმღერით მოკლედ შემიყვარა ჩემმა მსმენელმა, ამიყვანა ესე. და ამიტომაც აღარ გადაუხვი ამ ჟანრს, ხო? აი ნახე, არასოდეს არ გადაუხვევ ამ ჟანრს, უბრალოდ მე მაქვს რამოდენიმე განხრით ახალ-ახალი კოლაბორაციები. აჰა. მოგეხსენებათ, ჩვენი ფოლკლორი არის უძვირფასესი. უდიდესი განძია ჩვენი ქვეყნისათვის. ამიტომ რატომაც არა, რომ ჩვენი ფოლკლორი მივაწოდოთ ჩვენს მსმენელს რაღაც გარკვეული ჟანრებით. როგორიც არის მაგალითად, ვთქვათ, რეჩიტატივი და ფოლკლორის კი ბატონო, ჩვენიერი გადასარევი. რომელიც ძალიან მალე გამოვა ფართო აუდიტორიის წინაშე, კლასიკური მუსიკისა და ფოლკლორის სინთეზი და ყველაზე საინტერესო, ნუ ალბათ დღეს უფრო აქტუალურია, იმიტომ რომ ახალგაზრდები ძალიან ხშირად უსმენენ ამას, ელექტრონული მუსიკისა და ფოლკლორის სინთეზი. კი ბატონო, საინტერესო. ჩვენ უკვე გვაქვს პროექტი მავკა და მირიანთან ერთად, რომელიც ელექტრონულ მუსიკაზე მუშაობენ და ძალიან საინტერესო პროექტი გამოდის. ამავ დროს ერთ საინტერესო ადამიანთან ვაკეთებ კოლაბორაციას. სხვათა შორის ქალები გაცილებით უკეთ იცნობენ მსოფლიოს ქალები იმ ქალბატონს, მაგრამ მე არ დავასახელებ მაინც სახელსა და გვარს. თუმცაღა ვიტყვი, რომ სულ სხვა რაღაცით არის დაკავებული და სულ მუსიკალურ საკითხში უნდა გააკეთოს ჩემთან ერთად კოლაბორაცია. კლასიკური ჟანრით. ამიტომ სულ მალე წარდგება ის ქალბატონიც არ არის ქართველი. ამიტომ ძალიან მალე წარვსდგებით ფართო მსმენელის წინაშე. ხედავ ეს არის ჩემი სიახლეები და ეს არის ჩემი კოლაბორაციები. ამიტომ ჩემთვის ყველაზე მთავარი, უმთავრესი არის ის, რომ თუ რაიმე კოლაბორაციას გავაკეთებ ან შევქმნი, ეს იქნება აუცილებლად ჩემი ქვეყნის ფოლკლორზე და ჩემი ქვეყნის ვიბრაციებზე დაყრდნობილი. ბრავო! ეს იქნება მთავარი კარგი. მადლობა. კაცო, კიდე ერთი კითხვა, ანუ რომ მღერი და გადასარევად ართმევ თავს ამ ყველაფერს და კარგი ჩანაფიქრებიც გაქვთ, ეს უკვე გავიგეთ, მაგრამ ზოგადად დაგვაინტრიგა, ხო იცი? ხო, ეს ვინ არის ის ქალბატონი? აუ, კარგი, ყურში გეტყვი მერე რა. კარგი, არ გინდა. და მე მეცოდინება გადაცემა დავამთავროთ ეს სხვათა შორის ჩვენ გვითხრა. ხო იცი ტაცო მაგაზე როგორ არის? მართლა გეტყვით. გინდა ჩვენთვის გითქვია, გინდა ტელევიზორში გამოგიცხადებია. რა საერთო? ჩემ კიკინას ვეტყვი თუ მომცემს ამის უფლებას. აი ხედავ ექსკლუზივს მე მგონი რომ ექსკლუზივი. ჩემ პროდიუსერთან ვათანხმებ ამ პროდიუსერს აკავებს იქით სამი ადამიანი, თქვენ ვერ ხედავთ ამას ძვირფასო ტელემაყურებლებო, მაგრამ რატო ესე იგი ხო, ის მინდოდა მეთქი მეკითხა რახან ანუ პროფესიონალური მუსიკოსი ხარ, ანუ მუსიკალური განათლება თუ გაქვს, ან სწავლობდი მუსიკალურში, თუ ჩემს თავით ინჟინერ-პოლიგრაფისტი ხარ. სწავლობდი ესე. მოკლედ, ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყავი პროფესიონალი მუსიკოსი. აჰა. განათლებული. ჩემ ოჯახში უნდოდა რომ ფორტეპიანოზე დამეკრა მოკლედ და წავედი მუსიკალურ სასწავლებელში პირველ კურსზე. ნუ პირველ კურსმა ჩაიარა კარგად. მისაღები გამოცდებით ასე თუ ისე გაჭირვებით ჩავაბარე, იმიტომ რომ მე თვითნასწავლი ვარ, ყოველთვის ესე იყო და არა ნოტებით, ამიტომ გაჭირვებით მოკლედ ჩავაბარე და შემდეგ წელიწადს მოკლედ როდესაც მივედი, არ გაამართლა მოკლედ რა ამ ჩემმა ამბავმა, იმიტომ რომ პირველივე კურსიდან გამომაგდეს. გამოგაგდეს. მეორე წელს, უფრო სწორად, მეორე წელს მივედი და გამომაგდეს. მართლა გამომაგდეს, დედას გეფიცები. რატო გამოგაგდეს? მეორე წელს რომ მივიდა, არა მოიკითხე. ოღონდ რა გულით წავედი? რატო რა გულით წავედი, ტანისამოსი ვიყიდე, გამოვიფრანჭე. იმიტომ იქ ხო იცი ახალგაზრდა გოგოები, იქ რა. ხო, ნუ თავისთავად. რა მიდიხარ. თან ტელეფონები ახალი გამოსული იყო, ერიკსონ T18 მქონდა, საკუთარ დას ვეთხოვე, წარმოიდგინე. კარგია. არა, ჭკუაზე არ ვიყავი და მეორე კურსზე რომ მივედი, ესე კარგად, ესე იგი ჩალამაზებული რომ მივედი, გამოვიდა ერთ-ერთი რექტორი იყო თუ რექტორის მოადგილე აღარ მახსოვს, მაგრამ თქვენ ნუ გარიცხული ხართ. შემახმა ეს ტელეფონი. რატო გამოგაგდეს? ეს T18-ით. ჩემ დასასტყუილად გამოვართვი ტელეფონი. მიზეზი რა გითხრეს რა? ყველა გაკვეთილზე მღეროდი, სოლფეჯიოს გაკვეთილზე მღეროდი, მუს ლიტერატურაზე მღეროდი. ოღონდ რა როგორ მღეროდი, იცი, აი ხმებში გაშლები და მოდი ეს ჩვენ ეს ხმა ვიმღეროთ მეორე, შენ პირველი და იმათაც ხო საფრთხე შეუქმნენი საერთოდ, რამის გამოყარებ ის საწყობი. მაგრამ დღეს თეორია იყო, პრაქტიკა იყო. არა, დღეს ის ყველა პროფესიონალი მუსიკოსია ჩემს გარდა. კი ბატონო. მაგრამ რა ვქნა, დავრჩი ესე გამოგდებული. ესე იგი უცნაური ქვეყანა ვართ რა, სიმღერის გამო გაგდებენ კონსერვატორიიდან. აბა, არა, კონსერვატორია არ იყო, მუსიკალური სასწავლებელი იყო. იყოს, არ არის პრობლემა. კონსერვატორიამდე მიმიშვებდა, კონსერვატორიაში. კარგი გეხვეწა. კონსერვატორიაში რო გემღერა, შეიძლება ახლაც ციხეში იყო. ეს მუსიკალურში იყო, ასეთი ანუ საოპერო ჟანრს არ უნდა მივეკარო თუ როგორ არის? მე სხვათა შორის ძალიან მიყვარს საოპერო ჟანრი, ამიტომ საოპერო ჟანრისა და ფოლკის სინთეზი აუცილებლად უნდა გავაკეთო. ძალიან საინტერესო ადამიანი ხარ თავისთავად, იმიტომ რომ რა არ იცი, ყველა მესმის რომ ერთი სიმღერა, რომელიმე მომღერალის ორი სიმღერაც შეიძლება, აი მოვდივართ, მაგაცურად სამი შეიძლება გახდეს და იყოს ძალიან აკრიფოს, ასე ვთქვათ, ნახვები, თანამედროვე ტერმინოლოგია რომ მოვიშველიო, მაგრამ შენ ხარ ტერორისტი. რატო ვარ ტერორისტი? იმიტომ რომ ბრაკონიერი ხარ, ტერორისტი, რომელი აფეთქებ ინტერნეტს. სად დამინახე ბადით და დენით გეხვეწა? ჩაწერ რაღაცას და აფეთქებ ყველაფერს. ხო, ერთი გასროლა შეიძლება ორი გასროლა. დინამიტით. კი ბატონო. არა, ეს მარტო ჩემი დამსახურება არ არის. ხო, რა თქმა უნდა ახლა, მარტო კაცი ჭამაშია ცუდო, არაჩვეულებრივი. აი ახლა მაგალითად,. ყველასათვის საყვარელი და ცნობილი სიმღერა იორო, ხო? თეო ნაქუმსიაშვილის, ჩვენი თეოსი. ხო, აი იმდენად საკრალური გახდა ეს სიმღერა, რომ აი ყოველთვის ვიძახი, რომ აი ამ სიმღერას აქვს სწორი ვიბრაციები. ანუ ყველასათვის სწორი ვიბრაციები აქვს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ჩვენ ქართველებს კიდევ ერთხელ ვამბობ, აი რომ წარმოვიდგინოთ, მოდი ესე წარმოსადგენად წარმოვიდგინოთ რა. დიდი სეიფი რო წარმოვიდგინოთ, შიგნით რო იყოს ოქროს ზოდები, აი ესე ჩალაგებული და ეს ამ ჩამილაგე 1-2 მილიონიც არის. ჩაგილაგებ, გაგიხურებ. და აი აქ კარი რო იყოს ღია და მოდით აიღეთო. ჩვენი ქვეყნის ფოლკლორი აი ესეა, აი ესეთი მდიდარია და მე ახალგაზრდებს ვეტყვი აუცილებლად, რომ მივიდნენ იმ საცავში და გამოიყენონ ის ძველი სიმღერები და აღადგინონ და იმუშაონ, იმიტომ რომ ამაზე მაგარი განძია ახალგაზრდებს. დიმა, უსმენ? ახალგაზრდებს ვეტყვიო. კარგად ადამიანებმა ჩემზე კარგად იციან მუსიკა, იმიტომ მაგრამ იმ სეიფი და რისი გამომღებია ის, აი ეს გარმონი რო უჭირავს, ზუსტად ვიცი მე და მაგ ადამიანმა გამოიღო უკვე სეიფიდან მუსიკა და კარგადაც გამოიღო. შეხვდა ის გარმონი და მაგრად აკეთებს სხვათა შორის მაგ ამბავს. მაგარი ბიჭები არიან. იმიტომაც არის ჩვენთან. ნო და განსაკუთრებით უხდება მთიულურ მოტივებს ეს გარმონი და კლავესინი. რა იცი რა, სოციალურ სივრცეზე ვსაუბრობდი. გათო, სოციალურ სივრცეზე ვსაუბრობდი და საით მიმყავდა, იცი? რა, ამიტომაც განაპირობა, რომ ბიჭებს მე ვთხოვე, რომ არხოტის, ასე ვთქვათ, ჰანგებზე შემობრძანებულიყავი. ერთი შენი ვიდეო, არხოტს რო ასრულებ, ნუ როგორც აღნიშნე, ბრაკონიერობაში გადაიზარდა მეთქი, იმდენი ნახვებია, სად მღერი მაგას, სად ხდება ეგ ამბავი? არსად. რაღაც რესტორანია იქ თუ რაღაც. არა, სამწუხაროდ არ არის ისეთი დაწესებულება, სადაც მე ვმღეროდი ამას. მე ადრე ვმღეროდი რესტორანში, მაქვს გამოცდილება მიღებული. არა, მაგიდასთან შეხებათ ბიჭები რაღაც. ეს იყო აბასთუმანში, ჩემ უსაყვარლეს ადგილას აბასთუმანში, სადაც ყოველ ზაფხულს იქ ვატარებ, იმიტომ რომ იქ მაქვს პატარა ლამაზი სახლი, დედის სახელზე შევიძინე, იმიტომ რომ დედას ძალიან უყვარდა აბასთუმანი და სამწუხაროდ ვერ მოესწრო ამას, მაგრამ მის, ასე ვთქვათ, სახელით ვიყიდე და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მაქვს პატარა სახლი უსაყვარლესი ჩემთვის და იქ ვმღერი ჩემ მეგობრებთან ერთად. ძალიან ხო, ძალიან ბევრი ნახვა აქვს მართლა და ამიტომ ჩვენ სხვათა შორის არა მარტო ქართველებს აქვს, ანუ არა მარტო ქართველები უყურებენ, ეხლა წარმოიდგინეთ იოროს, სიმღერას იოროს. აქვს 43 მილიონი ნახვა, ხო? ეს ეხლა პატარა ქართველისთვის, ჩემთვის, პატარა ქართველისთვის, მადლობა. მე მაგალითად კი მინდა რომ ვიყოთ 43 მილიონი და მარტო ქართველის არ არის, რა თქმა უნდა, მარტო ქართველი. მსოფლიოს ძალიან ბევრი კუთხიდან უსმენენ. აუცილებლად გეთანხმები, სხვანაირად არ შეიძლება. აქვს ეს. კი და 43 მილიონი ხო წარმოიდგინეთ, პატარა ადამიანისთვის, ქართველისთვის, ქართული ხელოვანისთვის საამაყოა, საპასუხისმგებლოა და ალბათ უფრო მეტის კეთების საშუალებას გაძლევს და მეტ იმუნიტეტს გმატებს და მეტ სურვილს შემოქმედების განვითარებას. სურვილს შემოქმედების გაფართოებაში, რა თქმა უნდა, და გამრავალფეროვნებაში, ასე ვთქვათ. ჩემო დათო და ჩვენო დათო, იმიტომ რომ ეხლა ესეა ეს ცხოვრება, როგორც არ უნდა ჩვენ ვთქვათ, რომ ჩვენ არა, მოდი ვთქვათ ისე ზოგადად არიან ადამიანები, რომ სულ ვიქნებით, სულ იქნება, სულ, მაგრამ ამ ჩვენ მოკლე სიზმარში, ჩემო ძვირფასო, ხდება ისეთი პატარ-პატარა მომენტები, რაც რჩება. მესმის 42 ნახვა მილიონი, მაგრამ ჩემთვის ყველაზე ძალიან კარგი ეს რომ მომწონს და ესეთი სიმღერა არხოტი. შეიძლება რომ მე გთხოვო პირადად და დღეს რო ეს სიმღერა შეგვისრულო? რა თქმა უნდა, ჩემთვის დიდი პატივია თქვენს გადაცემაში ამ სიმღერის შესრულება. ძალიან კარგი. ბენზე რო გვითხრა ორი სიტყვა ბიჭო. რომლებიც აქ არიან მონდომებულები უკვე. მე მეამაყება ჩემ ბიჭებით, მართლაც ჩემთვის ძალიან დიდი პატივია, როდესაც ამ ბიჭებთან ერთად ვმუშაობ, ჩემთვის არის უდიდესი პატივი.. მოდი ჩამოვთვლი, ხო არ იქნება, ხო არ წაგართმევთ იმხელა დროს, რომ გარმონზე ასრულებს თომა ბაღდავაძე, ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი, უსაყვარლესი მეგობარი და მუსიკოსი, რომელიც არის ჩემთვის გარმონის უბადლო შემსრულებელი. ხვიჩა ღვთისიაშვილი, რომელიც უკრავს ჩვენს ნაციონალურ ინსტრუმენტზე, ფანდურზე და მოდით რა, ცოტას პატარა თიწავი ამპარტავნებ და ვიტყვი, რომ ხვიჩა არის ჩემთვის ფანდურის მეფე. ჩემს ქვეყანაში, კავკასიაში. როგორი გვარი აქვს ღვთისიაშვილი, გადაცხადე. არ შემიძლია რა რო არ მეთქვა რა. მიშო, ჩვენი მიშო კობახიძე არის ბას-გიტარისტი, ალტერნატიული მუსიკის კარგი შემსრულებელია, კარგი ბას-გიტარისტია. არ არის ჩვენი იდენტური ინსტრუმენტების უბადლო შემსრულებელი, მაგრამ დათუნიკა იყო მოცეკვავე, ალბათ ყველამ ძალიან კარგად იცის. მისი ნათესავია, ალბათ არ ეწყინება რო ვიტყვის ნათესავს, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი რა ნათესაური კავშირი ქონდა, მაგრამ შესანიშნავად იცის ქორეოგრაფია, შესანიშნავი მეგობარია და კარგი რაჭველია, რაც ყველაზე მთავარია. გარდა ამისა, ჩვენ კიდევ ბევრი გვყავს მუსიკოსები, როგორც არის ლევან ოძელაშვილი, მამუკა გრიგალაშვილი, დავით თინიკაშვილი კლავიშზე, ანუ ბევრი ინსტრუმენტი. იარონ, ამინ. არა, ისე ამინ. დათო ისე კარგად საუბრობს თავის ბენდზე და ისე კარგად ჩამოაყალიბებს. ერთი ორი იუმორისტი ხო არ გინდა ბენდში რო დაიბადო. ხო, შენი კონცერტები რო გავხსნათ ხოლმე, მაგალითად. ეხლა რომ მოვდიოდი ჩემ პროდიუსერს ვეუბნებოდი რა, აი მთელი ცხოვრება ხო, ან ტრაგედია ისტორია უნდა მქონდეს, ან მუდო ისტორია უნდა მქონდეს მეთქი და რითი უნდა გავაცინო მეთქი ის ადამიანები, ვინც მე მიყურებენ. სხვათა შორის შემოსვლამდე ჩემ ტელემაყურებელსაც, ჩვენს ტელემაყურებელს უნდა უთხრა, რომ იმდენად რამდენადაც კარგი მოსაუბრეა, რომ შემოვდიოდით, მითხრა რომ არ ვიციო, პატიკო, აი არ ვიცი რა უნდა მოყვეო და სავსებით ენაწყლიანი გამოდექი და რაც მთავარია, აქ ძალიან კარგი პოზიტივი დამეთანხმება ალბათ მაყურებელი და მოდი ეხლა ჩვენ მე ვიცი რომ მთავარს შენ ბაჯაღლო მთავარ თვისებას სიმღერას ელოდება ჩვენი მაყურებელი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ დავით კენჭიაშვილი, რომელიც ხაზგასმით ვამბობ, ჩემი თხოვნით შეასრულებს სიმღერას არხოტი. წავედით. არხოტი სასამ.